შესაბამისად ჩვენ გადაცემის შეჯამებით ნაწილზე გადავალთ უკვე და გადაცემა შევაჯამებთ ბიზნესთან ერთად. სანამ ჩემი დღეისთვის ბოლო სტუმარი შემომიერთდება პირდაპირ ეთერში, მინდა გაჩვენოთ კიდევ ერთი ვებგვერდი, რომელიც კონკრეტულად თავისუფალ ვაჭრობას ეძებნება ევროკავშირთან, ეს არის DCFTA.gov.gr. აქ თავმოყრილია ყველა ის ინფორმაცია, რაც შეიძლება ბიზნესს აინტერესებდეს ვაჭრობასთან და ბიზნესს აინტერესებდეს და იყოს ვაჭრობასთან დაკავშირებული. მართალია, სიახლეების ველში უახლესი ამბავი 2022 წლის 14 დეკემბრით არის დათარიღებული, მაგრამ თუ შეხვალთ ვებგვერდის თავში მოქცეულ ველებში, მართლა ბევრ სასარგებლო მასალას შეიძლება გაეცნოს ბიზნესი. რა სჭირდება ბიზნესს იმისთვის, რომ რეალურად აითვისოს DCFTA-ის მიერ მისთვის გახსნილი შესაძლებლობები და რამდენად არის თანხვედრაში თუნდაც 2024 წლის სამოქმედო გეგმით გაწერილი ნაბიჯები იმ საჭიროებებთან თუ ინტერესებთან, რაც რეალურად აქვს ბიზნეს ნუშის და კაგლის მწარმოებელთა ასოციაციის სამათვალყურეო საბჭოს წევრი ნიკო ნიკოლაძე მიერთდება სტუდიაში. მოგესალმებით ნიკო, ძალიან დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. ნიკო, რა არის ახალი თქვენთვის როგორც ბიზნესისთვის 2024 წლის სამოქმედო გეგმაში და ახალი, ესე ვთქვათ, კარგი გაგებით, რაც შეიძლება დაგეხმაროთ იმაში, რომ უკეთ აითვისოთ ევროკავშირის ბაზარი? მოგახსენებთ პირველ რიგში, მადლობა თემი დაინტერესებისთვის. ნუშის და კაკლის ნაწილში, განსაკუთრებით ნუშის ნაწილში 2024 წელს ჩვენ ველოდებით მნიშვნელოვან ზრდას მოსავლიანობის ნაწილში, იმიტომ რომ ბაღები, რომლებიც გაშენდა საქართველოში, ეტაპობრივად შედის სრულმსხმოიარობაში, რაც გულისხმობს ყოველწლიურად გაზრდილ მოსავალს. ამავდროულად ემატება ახალი ბაღები, რომელიც ბუნებრივია დამატებით მოსავალს მოიტანს, რაც ქმნის შესაძლებლობას, რომ აღნიშნული პროდუქცია იქნეს მიწოდებული ისეთ ქვეყნებზე, როგორიც არის მაგალითად გერმანია, როგორიც არის საფრანგეთი და სხვა ევროკავშირის წევრი ქვეყნები. თუმცა აქ აქვს ბევრი, ასე რომ ვთქვათ, გამოწვევა, რაც გულისხმობს იმას, რომ მიუხედავად DCFTA-ის ნაწილში მიღებული ბენეფიტებისა, რომელიც ქართულ ბიზნესს აქვს, ამის გარდა არსებობს უამრავი ბარიერი, რომელი ბარიერიც არ არის ხელოვნური და არის ბუნებრივი. ეს ბუნებრივი ბარიერები კონკურენციას უკავშირდება. ევროკავშირის ბაზარზე წარმოდგენილი არის ბევრი ქვეყანა, ბევრი ქვეყნის მიერ წარმოებული ნუში, ბევრი რა, ნუ მათ შორის არის ყველაზე მნიშვნელოვანი ამერიკის შეერთებული შტატები და ესპანეთი, რომელიც ესპანეთის განსხვავებით არის თავად არის ევროკავშირის წევრი. ეს ხალხი და ეს ქვეყნები დიდი ხანია პოზიციონირებენ ამ ბაზარზე. უკვე აქვთ კონტაქტები, კონტრაქტები, მათ პროდუქციას იცნობს საბოლოო მომხმარებელიც. შესაბამისად, ამ ბაზარზე შესვლა მხოლოდ საგადასახადო საბაჟო გადასახადების ბარიერის მოხსნასთან არ არის დაკავშირებული. მაშინ, ნიკო, კითხავთ, რამდენად გეხმარებათ, თქვათ, აი ეს ნაწილი, ეს კომპონენტი ექსპორტის მხარდაჭერის, რომელიც და რამდენად შეიძლება დაგეხმაროთ, რაც აწარმოებს საქართველოს ახლა, თქვა, რომ ესე ვთქვათ, და მთავრობამაც, რომ ერთ-ერთი ინდიკატორი იქნება, თუ თქვათ, რამდენ გამოფენაში, თუ აი ეს გავს, ესე ვთქვათ, გონისძიებებში მიიღებს ბიზნესი მონაწილეობას და აქ თქვათ, ამაშიც დაეხმარება მას სახელმწიფო. უნებრივი ეს მნიშვნელოვანი მოტივატორი და წამახალისებელი არის კონკრეტული ბიზნესებისთვის, რომ თავიანთი გრძელვადიანი თუ საშუალოვადიანი სტრატეგია მიმართონ იქეთკენ, რომ თავიანთი პროდუქცია იყოს ექსპორტირებული ევროკავშირის ბაზარზე. უნებრივი ეს არის მნიშვნელოვანი სტიმული სახელმწიფოს მხრიდან მხარდაჭერა. მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თავარი გამოწვევის ნაწილი არის დროში. ანუ ეს ვერ მოხდება დღეს და ხვალ, იმიტომ რომ ამას სჭირდება კონკრეტული დრო, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ არ უნდა დავიწყოთ დღეს, უნდა დავიწყოთ აუცილებლად დღეს ნაბიჯების გადადგმა და ამას დაჭირდება დრო, რომ ჩვენი პოზიციონირება მოვახდინოთ ევროკავშირის ბაზარზე. აქვე დავზენ იმას, რომ თავისუფალი ვაჭრობის DCFTA-ის ნაწილი იძლევა შესაძლებლობას, რომ ღია კარში შევიდეთ, ასე ვთქვათ, საგასხალ ნაწილში, საბაზო ნაწილში, თუმცა ყველა ქვეყანამ უნდა შეძლოს აწარმოოს ავტორიზებული ოპერატორის ნაწილს გულისხმობთ თუ რა ტიპის? არა, გულისხმობთ რა ტიპის შესაძლებლობებს? შესაძლებლობას გულისხმობთ აი საბაჟო ნაწილზე და ხო, ანუ საბაჟო ნაწილი, ხო, ავტორიზებულის ნაწილი ბუნებრივი არის.
მაგრამ დაუბრუნდები იმ საკითხს, რომ ყველა ქვეყანა მაინც, ანუ ეს იძლევა იმის შესაძლებლობას, რომ ვიპოვო ჩვენი კონკურენტულ, სად გვაქვს კონკურენტული უპირატესობა, რომელ პროდუქტში გვაქვს კონკურენტული უპირატესობა. ჩვენ უნდა ვაწარმოოთ აუცილებლად ის, რაშიც შევძლებთ კონკურენცია გაუწიოთ კონკრეტულ წარმოებულ ქვეყნებს ევროკავშირში ან ისეთ ქვეყნებში, რომლებსაც აგრეთვე აქვს თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება ევროკავშირთან. წინააღმდეგ შემთხვევაში, მოკლედ, სხვა ჩვენ კონკურენტუნარიანი ვერ ვიქნებით მხოლოდ ამ DCFTA-ის მიერ მინიჭებული ბენეფიტებით. ეს ბიზნესმა უნდა აკეთოს, თუ ამ ნაწილში ცხედავთ სახელმწიფოს როლს, რომ რაღაცნაირად თქვენთვის იკვლიოს, ეს არ ვიცი. მე ზოგადად ფიქრობ, რომ ბიზნესმა უნდა აკეთოს მაქსიმალურად ბევრი რამ და სახელმწიფოს ჩართულობა მინიმალური უნდა იყოს ბევრ საკითხში, თუმცა სახელმწიფოს დახმარებაც ძალიან მნიშვნელოვანია და ეს ხდება ევროკავშირის ყველა ქვეყანაში აბსოლუტურად, სადაც სახელმწიფო უდგას კონკრეტულ ბიზნესებს, კონკრეტულ მიმართულებებს გვერდით, მათ შორის სოფლის მეურნეობის ნაწილში. და ესეც არის ერთგვარი ბარიერი, მაგალითად ესპანეთში ფერმერებს ეხმარება სახელმწიფო, ესეც ბარიერია ჩვენთვის, ჩვენს გვეხმარება სახელმწიფო, ესეც ბარიერია ჩვენთვის, იმიტომ რომ მათ შეუძლიათ კონკრეტული კილოგრამი ნუშის წარმოება დაუჯდეთ X თანხა, საიდანაც შემდგომში იღებენ რაღაც ტიპის სუბსიდირებას, მე ეს აისახება ფასში, მათ შეუძლიათ უფრო დაბალი ფასი შესთავაზონ ბაზარს, ჩვენთანაც არის გასი ტიპის პროგრამები და ესეც ასე ვთქვათ შეფარული ბარიერია, რომელსაც სახელმწიფოები ასე რომ ვთქვათ თავიანთ წარმოებებს ეხმარებიან და ნუ ბარიერს ხნის, რომელიც არ ჩანს ზედაპირზე რა, იმიტომ რომ ჩვენ საბოლოოდ კონკურენციაში შევდივართ ერთმანეთთან კონკრეტულ მარკეტზე და იმის უკან რა ტიპის დახმარება არ ვიცი. თან სახელმწიფო 1GB-დან ასუბსიდირებს ფერმერს, მე მისგან იღებს გადასახადს, ისე უკან აბრუნებს და ჩვენს იგივე რაღაც უნდა ვაკეთოთ საქართველოში და ეს კეთდება კიდევაც. ეხლა სოფლის მეურნეობის ნაწილში ძალიან დიდი სუბსიდიები არის, მათ შორის იაფი ფულის ნაწილში, ეგრეთ წოდებული გრანტების ნაწილში და ასე შემდეგ. მაგრამ რამდენად გრადია ეს სუბსიდიები, ნიკო, იმის გათვალისწინებით, რომ ჩვენთან თქვა სხვა ტიპის პრობლემებიც არსებობს, ხო, მაგალითად არ ვიცი, ინფრასტრუქტურული პრობლემები ლოგისტიკასთან დაკავშირებით და ასე შემდეგ. ანუ შეიძლება ვთქვა, სახელმწიფო ერთის ქურივ დაგეხმაროთ იმაში, რომ თქვენი პროდუქტის ვთქვა ცნობადობა აამაღლოთ, მაგრამ ეს საკმარისი პირობაა იმისთვის, რომ თქვა შემდგომ თქვენი პროდუქტი მოხვდეს მართლაც ევროკავშირის ბაზარზე. მოდი ასე ვიტყვი, ანუ დღეს სახელმწიფო რასაც აკეთებს სოფლის მეურნეობის განვითარების ნაწილში, სისტემურად ბევრი რაღაც გამართულია, ანუ ჩვენ გვაქვს ბევრი მიმართულება დახმარება, როგორც თქვით, რომ ფინანსებზე ხელმისაწვდომი ნაწილი არის ძალიან მარტივი. ანუ იაფია ფული, გრანტის კომპონენტი არის, სხვადასხვა ჯაჭვში, ასე ამ თლიანი ღირებულებათა ჯაჭვი რო ავიღო, წარმოების კომპონენტი და შენახვის და რეალიზაციის კომპონენტში ყველგან არის რაღაც ეტაპობრივად რაღაც დახმარება. ჯერი არის ბიზნესი. რეალურად ამბობთ, რომ ფინანსებზე ხელმისაწვდომობა ამ ნაწილში, თქვა, ეს კრიტიკული პრობლემა არ არის. მე ვფიქრობ, პირიქით ბიზნესის ეფექტიანობა ამ შემთხვევაში არის მნიშვნელოვანი. დიახ, მოგახსენებთ, ანუ ვფიქრობ, რომ ბიზნესის აქტიურობა, ბიზნესის უფრო ასე რომ ვთქვათ, კონკურენტუნარიანად გახდომა არის მნიშვნელოვანი, ანუ უფრო კვალიფიციური უნდა გახდეს ამ შემთხვევაში ის ბიზნესები, რომლებიც ოპერირებენ აგრო მიმართულებით და ამას ვერანაირი სახელმწიფო მხარდაჭერა, ჩემი აზრით, ამას ვერ დააფორსირებს. ამას უნდა დრო ბაზრის ბაზარზე, ასე რომ ვთქვათ, სისხლის დაღორა, ასე რომ ვთქვათ, და ამ პროცესში ბიზნესი განვითარდება რა. ამას შეიძლება დრო, ჩვენ ამ ნაბიჯს ვერ გადავახტებით ვერც ერთ ვარიანტში, ეს უნდა გავიაროთ რა. ჩვენ უნდა ნახოთ რეალურად რა არის კონკურენცია და ამ კონკურენციის დროს განვითარდებით და თუნდაც სახელმწიფოს მიმართ თუ რაიმე მოთხოვნები ექნება, ბიზნესიც კვალიფიციურ მოთხოვნებს დააყენებს შემდგომში რა. ეხლა რომ მკითხოთ კონკრეტულ ბიზნესებს, რომლებიც ჩართულები არიან სოფლის მეურნეობის ნაწილში, კვალიფიციური მოთხოვნა ცოტა წამოვა. მე ფაქტიურად ყველასთან, ბევრთან მაქვს შეხება ამ მიმართულებით. ჩვენ ასოციაციის ჭრილში ბევრ ღონისძიებას ვანხორციელებთ, ხვდებით ინვესტორებს, მე თავად ვარ ფერმერი, ფერმერებთან უშუალო შეხებები გვაქვს, მსხვილთან, საშუალო კალიბრისასთან და ვეწრულთან. მე შესაძლოა ზომები, რაც გვაქვს სახელმწიფოსგან, უკვე ამ დაკვეთის შედეგია. დიახ, აუცილებლად, ნამდვილად ეგრეა და ნუ
კვალიფიციური მოთხოვნები დროსთან ერთად წამოვა უშუალოდ ბიზნესიდან. Მე რომ კონკრეტული თხოვნა გავაჟღერო, ასე რომ ვთქვათ, სახელმწიფოს კონკრეტული სტრუქტურების მიმართ, ეხლა არა მაქვს ეგ კონკრეტული თხოვნა. არის იქ რაღაც დეტალები, რომელიც გამოსწორებადია და ღია არის. Კონკრეტული ადამიანები, კონკრეტული სტრუქტურები ღია არიან ინიციატივების მიმართ. Თუმცა ის რაც კეთდება ამ შემთხვევაში სოფლის მეურნეობის მიმართულებით, ამ დროისთვის ჩემი აზრით ნორმაა. ამის იქეთ გვჭირდება დრო, რომ უშუალოდ ჩვენ გავითარდეთ, ვინც ვართ ამ ბენეფიტების მიმღები. ძალიან საინტერესო კუთხით წაიყვანეთ, ესე ვთქვათ, ჩვენი საუბარი. მადლობა ნიკო, რომ მიყავით ჩემთან ერთად. ნიკო ნიკოლაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. დიდი მადლობა მას.